specific complementarius. Mari არის არჩევანის წინაშე. Სამინისტროს ბიუჯეტიდან გამოყავით, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტის ნაწილია მოწყობილი. ამიტომ აი ამ პროექტისთვის ფულის მოთხოვნას და წარმოღებას დანაშაულის პრევენციის ცენტრი იუსტიციის სამინისტროში აგრძელებს ყოფილ პატიმრებს ეზრუნოს მათ რეაბილიტაციას. Თუ ჩვენ შარშან გვყავდა 200 ბენეფიციარი, ისინი ვინც ამნისტიით გათავისუფლდნენ, ძირითადად წელს გვყავს უკვე 1200. Აქ მომართვა არის ნებაყოფლობითი და ამ პირობებშიც კი ეს პროექტი სწრაფი ტემპით იზრდება. Დღეს ჩვენ შევხვით 17 ყოფილ პატიმარს, რომლებსაც იუსტიციის სამინისტრომ დაუფინანსა 16 ბიზნეს იდეა. მთლიანობაში ეს გრანტი არის 56000 ლარის ოდენობით და არის ორჯერ მეტი ვიდრე შარშან, რადგან შარშან ჩვენ მხოლოდ 5 ბიზნეს იდეის დაფინანსება შევძელით. Და იმიტომ რომ ის 5 ყოფილი პატიმარი იყო შარშან წარმატებული, წერს ჩვენ შევძელით, რომ პროგრამა გაგვეზარდა. Ეს პროგრამა ეხება იმედს, ეს პროგრამა ეხება იმას, რომ ყოფილმა პატიმარმა ჩვენთან ერთად დაამარცხოს სტიგმა, აღარასდროს აღარ მიიხედოს ციხისკენ და ამით იყოს საზოგადოება განმეორებითი დანაშაულისგან დაცული. საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთი წელს უკვე მეორე წელიწადია, რაც წარმატებით აგრძელებს თანამშრომლობას დანაშაულის პრევენციის ცენტრთან. წლევანდელი პროექტის ფარგლებში 70 ყოფილი მსჯავრდებულის განაცხადი მივიღეთ, განვიხილეთ და 16 განაცხადი იქნა დაკმაყოფილებული. საერთო ჯამში 56000 ლარის ღირებულების გრანტი გაიცემა ამ ბენეფიციარებზე. ბიზნესები განხორციელდება სოფლის მეურნეობის, წარმოების, ვაჭრობისა და მომსახურეობის სფეროებში. იუსტიციის სამინისტრომ გამოაცხადა კონკურსი, რაშიც მივიღე მონაწილეობა და გავხდი გამარჯვებული. Ის შემდეგაც გამომწვეს გრანტი და დამაფინანსეს სოფლის მეურნეობაზე, კერძოდ მეცხოველეობაზე, რის შემდეგაც მე ვაპირებ სოფლის მეურნეობის, კერძოდ მეცხოველეობის გაფართოებას. დიდი მადლობა იუსტიციის სამინისტროს, დიდი მადლობა ქალბატონ თეატრულკენ და დიდი მადლობა იმ ხალხს, ვინც ამ კონკურსში მიიღეს მონაწილეობა.